გამარჯობათ, ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ მოვიმატოთ YouTube-ზე გამომწერები, ოღონდ ეს არის ფასიანი. შევდივართ ამ საიტზე, საიტის ლინკი იქნება აღწერაში, შემდეგ აქ დეპოზიტს ვაწვევით, შემდეგ ვირჩევთ კრიპტოს, აქ Litecoin-ზე მინიმუმ 150 რუბლის ჩარიცხვაა შესაძლებელი მინიმუმი, ანუ შეგვიძლია მივუთითოთ 200 რუბლი, შემდეგ ამას ვაწვევით, აქ ვირჩევთ Litecoin-ს, ამას ვაწვევით შემდეგ და მთავარი რა არის ეხლა აქ გვიწერს, რომ ზუსტად აი ამ რაოდენობის Litecoin-ი უნდა გქონდეს ჩარიცხული, რომ აისახოს ანგარიშზე, ან მეტი ან ნაკლების შემთხვევაში თანხა არ აისახებაო. მე ზუსტად აი ამ რაოდენობის Litecoin-ები გადავრიცხე ეხლა, დასჭირდა სადღაც 20 წუთი თანხის ასახვას და ეხლა რას ვშვებით? ხო, ეს გადავიყვანოთ შეგვიძლია ქართულზე, განათავსეთ რეკლამა. შემდეგ ვირჩევთ YouTube-ს აქ. შემდეგ გამომწერები, ვიდეოების ნახვებით შეგვიძლია მოვიმატოთ აქ. აქ ნუ ვიდეოს მიუთითებთ და რამდენი წუთიანი ან წამიანი, მაგრამ ვნახოთ გამომწერები. აქ ვირჩევთ YouTube-ის ჩვენი არხის სახელს მიუთითებთ. შემდეგ მიუთითებთ ლინკი. აქ ავირჩევთ ბოლო პრემიუმი, თითო გამომწერი ჯდება 3 რუბლი, შექმნებ. აჰა, რეკლამა, აჰა, განთავსდა. ეხლა ეს უნდა ჩავრთოთ და იქიდან რუბლები მოგვაკლდება. წავიდა, გაეშვა. გაშვება შეუძლებელია პლატფორმის ბალანსზე არასაკმარისი თანხის გამო. ბალანსზე, პლატფორმაზე არასაკმარისი თანხაა. აქ მივუთითოთ 50 რუბლი. ვსო. აჰა, წავიდა, გაეშვა. 50 რუბლი გადავიტანე ეხლა აქ და ამ 50 რუბლის გამომწერები მომემატება მე. თუ ვიდეო მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი და რავი, დაწერეთ კომენტარები. ნახვამდის. თუ რამე ვერ გაიგეთ კიდე მომწერეთ.